მითხრეს რომ შენი ცოლი ღალატობს. დაიგე შენ, აბა. შენთან რა არის ეხა დასამალი კაცები ვართ რა. ავდექი და აი პირველ დღეს აი ესე ჩუმად გავყევი რა. მერე? ო რა მერე დავინახე ვიღაცა კაცთან ერთად მისეირნობდა რა. მეთქი ეგ ეხლა ხო, მაგრამ ავდექი და მეორე დღესაც იგივე არ გავაკეთე კაცო. გავყევი მეორე დღესაც რა. მეორე დღეს კიდე სხვასთან ერთად დავინახე ბიჭო, აი სხვასთან ერთად რა. რას ამბობ? აა ამოვიდა ყელში, აი გავბრაზდი, მაგრად გაბრაზდი, აი მაგრად გაბრაზდი. ავდექი, მივარდი სახლში. აი როგორც კაცს შეეფერება ძმაო რა, აი კაცს რო შეეფერება, აი კაცურად რა. ავდექი, ჩავალაგე, აი ჩემი ბარგი, გამოვედი მივარახუნე კარები რა. აბა. მალადეც ძმაო შენა, მალადეც. ბოზი ეგ. ბოზი? მაგის ნომერი გაქვს ბიჭო შენა? ია რა ესა რა. მოდი რა. გიჟიაო ბიჭო. მე თუ გიჟი ვარ, შენ მაგარი ყლე ხარ, მაგარი..